დღეს მე მინდა კვირის მოვლენები მიმოვიხილო, დავიწყებ საშინაო საქმეებით. ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ დღეებში ვლაპარაკობთ მეც პირადად ბატონი დავით ჭაბუკაშვილიც ჩვენი ქართულთა დიდი გაერთიანების ყველა ორგანიზატორი და სხვაებიც ჩვენ გამოვაცხადეთ დავაანონსოთ უკვე რომ კვირას 12 საათიდან ილია დაკაკის ძეგლიდან თავისუფლების მოედნამდე ჩვენ გვინდა თოკები გავჭიმოთ და ჩამოვკიდოთ, რა თქმა უნდა ყველას ვერ ჩამოვკიდებთ, ათასობით ამონაწერი გვაქვს საჯარო რეესტრიდან ამ ხელისუფლების მიერ გაყიდული ქართული მიწები. მე გუშინ ჩემს მოკლე მიმოხილვაში ვთქვი, გასაიდუმლებული არა მხოლოდ არაბებთან კონტრაქტი, სადაც 900 ჰექტარი გადაეცა, არამედ გასაიდუმლებული აქვთ 13,700 ჰექტარი, რომელიც უკვე ხელისუფლებამ ის რაც სახელისუფლებო რესურსი იყო, იმით გაყიდვის შედეგად 13,700 ჰექტარი გადასცა ინდოელებს და არაბებს და ამას თავისთავად აქვს უკვე თავისი საშიში მიმართულება. ამიტომ თქვენ ხედავთ როგორც ცდილობენ ადამიანები, თითქოს და გონიერი ადამიანები დაიცვან რაღაც მერკანტილური ინტერესების გამო ის რისი დაცვაც არ შეიძლება. ანუ გაათეთრონ მთავრობა, რომელიც უბრალოდ ყიდის ამ ქვეყანას. ამიტომ მე გუშინ თქვი და გავიმეორებ, ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნებისმიერი ნაბიჯი, ნებისმიერი პიროვნების მიმართ იქნება დასჯადია, თუ ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა შევინარჩუნოთ. მე უდიდესი იმედი მაქვს, რომ ქართველები თავის წიაღში ჯერ გადარჩენილი ხალხია, ჩვენი ძალა ძალიან ძლიერი იქნება, რომ ეს ყველაფერი აუკვეთოთ და ვეძებოთ ისეთი გამოსავალი, რომელიც შეთანხმების გზით, მოლაპარაკების გზით, საუკეთესო ინტელექტუალური და ადამიანური რესურსის გამოყენებით ჩვენ შეგვეძლება ჩვენი ქვეყნის მომავალზე ვიფიქროთ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომელიც დღეს საშინაო საქმეებში აღსანიშნავია, მე სულ ახლახან დავწერე, განათლების რეფორმა ბჭყალებში, რომელსაც საქართველოს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება აბსოლუტურად არალეგიტიმური ხელისუფლება ატარებს განათლების რეფორმას და წარმოიდგინეთ თქვენ, მთავარი მიზანი რა არის? განათლების სისტემა სკოლაში ხომ მონგრეული იქნა? უნივერსიტეტები ხო ასევე ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააყენეს. ეხლა დაიწყეს ის, რომელიც ყოველთვის ტრადიციულად და გარკვეული 10 წლეულების განმავლობაში ითვლებოდა საქართველოს ნომერ 1 უმაღლეს სასწავლებლად. არაფერი გასაკვირი არ არის, გახსოვთ თქვენ 1918 წელი უნივერსიტეტის დაარსება, ცნობილი კორპუსი, პირველი კორპუსი და ამის შემდეგ, ამ უბედურების შემდეგ, რომელიც მოხდა 92 წელს, დაიწყო მთლიანად ყველაფრის გრევა. ეხლა ბატონ სამუშიას თავისი დავალება წარმატებით შეასრულებინეს, რაც მისცეს, ანუ მას უნდა გაეყიდა ის კორპუსები და ბევრი რამ, რომელიც უნივერსიტეტის საკუთრება იყო, ეხლა ვადა გაუდის. ეხლა მოიგონეს ასეთი თაღლითური რეფორმა, რომ საბუნებისმეტყველო ფაკულტეტი, ეკონომიკა და ფინანსები, ანუ ის რასაც დღეს უწოდებენ ბიზნესის თუ რაღაც რა მნიშვნელობა, გადააქვთ ტექნიკურ უნივერსიტეტში, ნახეთ, ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უნივერსიტეტია, თავისი ფუნქციიდან გამომდინარე, თუ შენ განათლება გინდა, ტექნიკის განვითარება გინდა, სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი გინდა, სადაც მეცნიერება რეალიზდება ტექნიკაში და ამას ქვია ტექნოლოგიები და არა ჩხაკუნი აიფონებზე და რაღაცების მოგონება და ეს გონიათ
ტექნოლოგია ხო? გადააქვთ ყველაფერი იქ, აქ ათავისუფლებენ ყველაფერს, ეს იქნება მარტო პირველი კორპუსში, თუ მეორე კორპუსში ერთად, იურიდიული ფაკულტეტი. რა ხდება? რა ხდება და იქ დააწერინეს ერთ-ერთ ცნობილ სახეს, რომ ის მაღლივი კორპუსი უნდა მისცენ იქ, არ ვიცი, ჩინელებს ადლევენ თუ ვიღაცებს, იქ სხვა რაღაცეები უნდა აშენდეს, ამიტომ აცარიელებენ იქაურობას, ამაზეც ფული გაკეთდება და ჩვენ მივიღებთ იმას, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც მართლაც იყო, იწვევდა გარკვეული პერიოდამდე დიდ პატივისცემას, ნახეთ რა ხალხი ასწავლიდა იქ, რა ხალხი იყო მსოფლიო დონის მეცნიერები და გამოვიდა ისე, რომ კობახიძეს ეყო იმის თავხედობა და იმდენად შეუნიღბავად და უტიფრად აკეთებს, ანგრევს უნივერსიტეტს. ყველგან მსოფლიოში უნივერსიტეტი არის ფუნდამენტალური მეცნიერების სწავლება, მეცნიერების კერა ყველგან და არა იურიდიული ფაკულტეტი, იურიდიულ სპეციალობის ხალხს არაფერი არ ესაქმებათ იმასთან, რასაც ქვია სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი, არც იციან. რა კი თვითონ იურისტია, თუმცა ცუდი იურისტია, კონსტიტუციონალისტი ვარ, რო იძახის და სისულელე კონსტიტუციაში შეიტანა, სპეციალისტიც უხარ პროფესიულ წრეებში, როგორ მოსულა, პროფესიულ წრეებში არ მოსულა, სერიოზულ წრეებში, რომ უღალატო თავის პროფესიას და თქვა ისეთი რამ, რომელიც შენს განათლებას, შენს მეცნიერებას, შენს ცოდნას ეწინააღმდეგება. ამიტომ უარესობისკენ მიდის ყველაფერი, ამ ორ საკითხს შევეხები, როგორ აყვავდა ეკონომიკა, ეს ჩვენ უკვე ვიცით, რამდენად ვიღაც გვარი არ მახსოვს, თურმე ოცნების დეპუტატი ყოფილა, მაგრამ სახელზე რო შეხედავ, კიდე კაი რომ გული არ გაგისკდება, ხო? ევროპაში პირველი ქვეყანა ყოფილა საქართველოს, სადაც ეკონომიკა ისე იზრდება, რომ აი ეს არის ტოტალური ტყუილი. ეს არის ის, რომელიც იგუა ქართველმა ხალხმა საკუთარი ოჯახების, დაშლილი ოჯახების ფასად ახალგაზრდებისთვის უზარმაზარი პრობლემების შექმნის ფასად და ქართველთა დიდ გაერთიანებას ამის გასწორება უნდა, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ვერ ვიარსებებთ ამ ქვეყანაში, თორე ამ წალკოტს, ამ საოცარ ქვეყანას ისეთი ჭკვიანი ხალხი დაეუფლება, ქართველებს რომ არ გვანან. ამიტომ მე იმიტომ მოვკიდე ამ საქმეს ხელი, რომ ჯერა ქართული გენის, ჯერა ქართული ინტელექტის, ჯერა ქართული სულის, ჯერა რომ არის ადამიანური რესურსი, რომელსაც შეუძლია ამ ჭაობიდან გამოაძრვინოს ეს ყველაფერი. შესანიშნავი ადამიანები მწერენ, ძალიან კარგი ადამიანები, რომ აი რა ვქნა ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ აი ასეთი კარგი ქველმოქმედია აგვაცილა ომს, მე ყველასი მესმის თქვენი, მაგრამ პიროვნული ემოცია, როცა ქვეყანას ეხება, საქმე თქვენი შვილების მომავალს ეხება, თქვენი ოჯახების მომავალს ეხება, პიროვნული ემოცია, სიმპათიები უნდა დაივიწყოთ, იმიტომ რომ სიმპათიის არანაირი საფუძველი არ გაქვთ. ის ხალხი, რომელიც არაბიზაციას ამართლებს, დააკვირდით, რანაირი შეტევა აქვთ ქსელში, რა საცოდავ ინტერვიუებს იძლევიან, როგორც ცდილობენ თავის დაძრვენას, მაგრამ კიდე გეუბნებით, ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯის გასწორება არ შეიძლება. ამას ჯობია მოკვდე, ვიდრე აქამდე მიხვიდე ადამიანი, მაგრამ ყველამ თავისი საქმე თითქოს იცის, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, არ იცის, რადგან არ შეიძლება დაუპირისპირდე იმ ხალხს, რომელიც ხალხია, ქართველებია
და უთხრა მათ რომ შენ გადაშენდები აქედან და ამას რო არ ეგუები შენ ცუდი ხარო, ხო? არა, ყველა ადამიანი რომელიც ამ ქვეყნის გვერდით დადგება არის უაღრესად პატივსაცემი, უაღრესად დასაფასებელი ადამიანი და ჩემი დამოკიდებულებაც, ჩვენი დამოკიდებულებაც არის ცალსახა. ჩვენ გახსნილები ვართ, ჩვენ ვერ დავიკავებთ პარტიულ პოზიციას, სრულიად გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ ჩვენ გინდა საღი ქართველების გაერთიანება და მე თუ როიმე პოლიტიკური პარტიის სახელი მერქმევა, ან ვიღაცასთან ერთად ვიქნები პარტიული წარმომადგენლობით, ხო? ადამიანები იტყვიან, რომ არა კაცო, არ გვინდა, სხვა გვინდა. არა. ყველა პარტიას ვისაც სურს თავისი ქვეყნის გვერდით დადგომა ჩვენი კარი ღია და მოვიდნენ ქართველთა დიდ გაერთიანებაში. ჩემთან კი არ მოვიდნენ. დათო ჭაბუკაშვილთან კი არა, ზაქარიასთან შესანიშნავ ადამიანთან, ან გიგლა გობეჩიასთან კი არ. ბიჭო, ქვეყანას დაუდგეთ გვერდით, თორე ცუდად არის საქმე. მთავრობა ეს სრულიად უფლებო მთავრობა, რომელსაც არავინ არაფერს არ ეკითხება, თუ ბიძინა დაავალებს რაიმეს, თორე ზედმეტს ვერაფერს ვერ გადადგამენ ნაბიჯს, აკეთებს იმას, რაც საერთოდ მომავალს სპობს. 1000-ჯერ მithქვამს და გავიმეორებ, ამ მთავრობას, აბსოლუტურად არალეგიტიმურ მთავრობას, უკანონო მთავრობას, რომ ქართველი ახალგაზრდებისთვის, საოცარი გონება გახსნილი ახალგაზრდებისთვის, მსოფლიოში საუკეთესო განათლება შემოეტანა არა და ეს უნდა გავაკეთოთ. დანარჩენი კორუფცია ქონდათ, ამათ ხოტბას შევასხამდი, იმიტომ რომ კორუფცია არის პოლიტიკური ნების საქმე. თუ დამპალი სისტემა არ არის, სადაც კულტივირებულია კორუფცია, კორუფცია იოლე აღმოსაფხრელია, გავლილი მაქვს ეს გზებით, რაც ნიშნავს, დადგე, როდესაც სისტემა არის ჩამონგრეული, ქართული სახელმწიფო სისტემა ჩამონგრეულია, შიგნიდან გამომპალია, ეხლა ჩვენ გვაყურებინებენ შიგა ერთი კლანის ბრძოლას მეორე კლანის წინააღმდეგ, არა და ჩემი გადაცემები ვისაც გახსოვს, ყველას ვისაც ეხლა იჭერენ და ამუნათებენ ახლანდელი პრემიერ-მინისტრი, წინა პრემიერ-მინისტრი, ამას ხო მაშინ ვამბობდი. მაგრამ მაშინ გმირები იყვნენ, იმიტომ რომ საცოდავი, გასაცოდავებული ქართველების ნაწილი დააჯერეს, რომ ეს ეროვნული კაცია. ეროვნული კაცი კორუმპირებული ვერ იქნება. ეროვნული კაცი თავის თანამდებობას ფულის ქართულად გეტყვით საშოვნელად არ გამოიყენებს. ამიტომ არავითარი ეროვნულები ისინი არ იყვნენ და ასე სამარცხინოდ დამთავრებენ. ერთი კლანი მეორეს მოერია, ახლა მალე მოვა ის დრო, როდესაც ამ კლანს დაიჭერენ და იგივე კობახიძეს და იმას ისეთ ძმარს ადენენ. ცხვირიდან მეტი რო არ შეიძლება. ჩვენ ამათ ვერ გადავაყოლებთ ჩვენ ქვეყანას. ამას სჭირდება გონიერი, საღი, ცივი გონებით გაფიქრებული მობილიზაცია. მობრძანდით კვირას, ნახეთ რამდენია გაყიდული. არ დაგვეტევა ჩვენ, ალბათ 1000-ობით ამონაწერს, ჩვენი არაფერი არ არის. საჯარო რეესტრიდან ოფიციალური სახელმწიფო სარეგისტრაციო სამსახურიდან ამონაწერები იქნება სარეცხივით გაფენილი და ნებისმიერ თქვენთან გამომლელს თუ გამომლელს ექნება საშუალება მოგიდოს ხელი და წაიკითხოს. გუშინ შეძრული იყო ბატონი დავით ჭაბუკაშვილი, ამხელა დასტა ეკავა ხელში და გაუგნებული თვალებით მეუბნებოდა, რომ ეს რა ხდება, რა ამბავია ამაზე. ესე იგი, სანამ ჩვენ ყველა მთელი ეს მასშტაბი არ დავინახეთ, მოარული ხმებით ლაპარაკი ამაზე არ შეიძლება. კიდე გეუბნებით, ჩემო თანამოქალაქეებო, თანამემამულეებო, კაცებო, ქალბატონებო,
მობრძანდით ნახეთ რა გაყიდული რა არის გაყიდულია კოლოსალური რაოდენობა ჩვენ მალე არ დაგვრჩება ფეხის დასადგმელი აქ და კიდე გეუბნებით ის განსაკუთრებით ამ ვითომ ლიბერალი ვაი ეკონომისტებს კიდე გეუბნებით ქვეყანაში მიწა თუ სხვისია შენ ვინ ხარ ამ ქვეყანაში ეს ქვეყანა მისია მაშინ რას უძამ წართმე არ ხდება მასე იმიტომ რომ შენ მალე აღარ იქნები აქ ეროვნული უმცირესობა და შენ ვერავის ვერ წართმე ვერაფერს უბრალოდ პანჩურის კვით გაგაგდებენ ამ ქვეყნიდან ასეც მოხდება ეს რომ არ მოხდეს ამიტომ ვართ ჩვენ და ამიტომ ხართ თქვენ და ამიტომ გავაკეთეთ არა პარტია არა მოძრაობა არამედ ქართველების გაერთიანება საღი ქართველებისა რომ ვიხსნათ ის გავიმეორებ ისევ ჩვენი წინაპრები 7 მილიონი კაცია დაღუპული ამ ქვეყნის შესანარჩუნებლად ისინი რომ მიდიოდნენ თავისი ქვეყნის დასაცავად მათ იცოდნენ რომ შეიძლება ამ ომიდან ამ დაჯახებიდან ვერ გამოსულიყვნენ ცოცხალი მაგრამ მოტივაცია იყო უზარმაზარი თუ ქვეყანას კარგავ თუ ოჯახი დაგენგრევა თუ შვილებს წაერთმევა აქ ყოფნის უნარი რა მოგწონს ვერ გავიგე ამიტომ კარგად ვიფიქროთ ყველაფერი რომ არ მოხდეს ძალიან ცუდი რამ თავარი ეს იყო ამაზე მნიშვნელოვანი ახლა არაფერი არ არის ყველაფერი არის საშინლად ცუდად ეხლა კი მე მინდა საერთაშორისო საკითხებზე ვისაუბრო რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთან მიმართებაში უკრაინაში იცით თქვენ ააგორეს უზარმაზარი კორუფციული საგანი სკანდალი საშინელი იქ საუბარია მილიარდებზე სულ უკრაინას 2022 წლის 24 თებერვლიდან მიღებული აქვს 500 მილიარდი ევრო 9 ტრილიონი ევრო აქედან რა იქნება რა ფაქტებით სახელდება მეორე მიმართულება დეზერტირების რაოდენობა და გარდაცვლილები გამოაქვეყნა ამერიკულმა სამხედრო გამოცემამ ძალიან სერიოზულ ყოველთვიურად უკრაინის არმიიდან გარბის 40,000 კაცი მე მიკვირს რატო 100,000 არ გარბის იმიტომ რომ ეს ხო ტყუილის მსხვერპლი ეს ხო უშედეგო მსხვერპლია ხო დაღუპულია 1,700,000 კაცი აი ამერიკული ცნობილი ექსპერტები რომ ამბობდნენ 1-10-თან არისო რუსეთის მსხვერპლი დაღუპულებიო ამ ცოტა ხნის უკან გამოაქვეყნა ერთ-ერთმა ცნობილმა გამოცემამ 170-დან 220,000-მდეა რუსების მსხვერპლი გარდა მხოლოდ დაღუპული თქვენ გონიათ ეს ცოტაა 1,700,000 კატასტროფა მაგრამ 220,000 სახსალამათი კაცის ახალგაზრდა კაცის მსხვერპლი ცოტაა უზარმაზარია ეხლა ევროპიდანაც სერიოზული ზეწოლა აქვს ამერიკიდანაც არის ზეწოლა რომ მოლაპარაკებას მიუჯდეს რუსები თანახმარიან მოლაპარაკებაზე იმიტომ რომ მათ კიდე გეუბნებით აქ განსაკუთრებულად დამპალი იდეოლოგიისაგან გონებარეულ ხალხს ვეუბნები უკრაინის დაპყრობა არ ყოფილა ამ კონფლიქტის მიზეზი უკრაინის ნატოში არ შესვლა, ნატოს არ გაფართოება და უსაფრთხოების გარანტიები. აი ეს იყო უსაფრთხოების გარანტიები ცალსახად არ შეიძლება, ცალმხრივად არ შეიძლება. არ შეიძლება ვინმე მისცეს გარანტია რუსეთს თუ ანალოგიური გარანტიები მთელ ევრაზიის კონტინენტზე არ იქნება. არავის არ უნდა ომი გარდა ევროპაში მოყვანილი იმ ფაშისტების შთამომავლებისა, რომლებიც სასაცილო ლიდერები არიან, კატასტროფისკენ მიყავთ მთელი ევროპა. რამდენიმე დღის უკან მაქვს ეს სტატია ცნობილმა კილის ინსტიტუტმა მსოფლიო ეკონომიკის
ინსტიტუტის დონეა გამოაქვეყნა გერმანიის ეკონომიკის მდგომარეობა. გერმანიის ეკონომიკა შემცირდა 1.9%-ით. თქვენ ცოტა არ გეგონოთ ეს. ვერაფრით ეკონომიკა ვერ ავიდა კოვიდამდელ პერიოდამდე, იგი სტაგნირებს და მიდის უკან, რეცესია საშინელი. იმ ანალიზში რაც წერია ძალიან მაგარი სპეციალისტების მიერ დაწერილი, ფაქტიურად გერმანიას შანსი არ აქვს, რომ თავისი ეკონომიკა ფეხზე დააყენოს. და უმნიშვნელოვანესი რაც შეიმჩნევა შეერთებულ შტატებში და განსაკუთრებით გერმანიაში. ომის შემდგომი გერმანია ფეხზე დააყენა ადენაუერის მთავრობამ და ეკონომიკის რეფორმებს ყველაფერს ერხარდი, ძალიან კვალიფიციური და ძალიან სერიოზული ეკონომისტი და პიროვნულად ძალიან მომხიბლავი ადამიანი თავისი პოზიციით იყო და მათ შეძლეს გერმანული სასწაული და სოციალური კეთილდღეობის სახელმწიფო შექმნა. მერცმა, როგორც ფაშისტების შთამომავალმა, რომელსაც რევანში წყურია, ეს ყველას წყურია გერმანიაში, ვინც იმ ოჯახებშია გაზრდილი, თქვა, რომ დამთავრდა სოციალური სახელმწიფო. ესე იგი, რაც ეუბნებიან გერმანელებს, ის კეთილდღეობის სახელმწიფო თქვენ, რომელიც გქონდათ, აღარ იქნება. სახელმწიფო სხვა ხარჯები ქონია, მილიარდები შეიძლება აძლიოს უკრაინას და თავის ხალხს წაართვას ის, რაც უკვე მოპოვებული იყო, ის კეთილდღეობა თუ მოვიდა, უზარმაზარი მსხვერპლის შედეგად მოვიდა და იმ პასუხისმგებლობის მქონე გერმანელების მეშვეობით მოვიდა, რომლებიც თავის ქვეყანას დიდ რომ იტყვიან დიდი პასუხისმგებლობით ექცეოდნენ და მათი სამშობლო იყო. ასე რომ მოდით თქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში იგივე ხდება, რადგან შეერთებულ შტატებში ყველაზე მძლავრი ფენა, რომელიც იყო და ფართო, ყველაზე დიდი ფართო, ეს იყო ეგრეთ წოდებული საშუალო კლასი. საშუალო კლასი ქრება, კიდე გეუბნები. საშუალო კლასი ხდება და ამერიკის ერთ-ერთი გამოცემა გუშინ წერდა იმაზე, რომ ამერიკული ოცნება რაც იყო, ხო იცით? მთელი იდეოლოგია ამაზე აგებული, ხო? ადამიანები ამერიკაში აღწევდნენ საკუთარ ოცნებას, რომელიც რეალიზდებოდა ამერიკული ოცნების სახით. ანუ თუ შენ ასეთი იქნებოდი და შენი შრომა, მონდომება, ინტელექტი მიმართული იყო, შენ მიაღწევდი იმას, რაც გსურდა. არაო, ამერიკული ოცნება იკარგება მასიურად, შეგრძნება ადამიანებს ეკარგება თამისა და ეს არის ძალიან ცუდი. შიგა მდგომარეობა კი ძალიან დაძაბულია, სერიოზულია, ძლივს შატდაუნის ნაწილობრივი დაძლევა მოხერხდა, დროებით ბიუჯეტის ნება მისცეს, იმიტომ რომ სენატმა მიიღო 60 ხმით 50 ბოდიშით სადღაც ესე იგი 52 იყო რესპუბლიკელი სენატორი და 8 სენატორი დაემატა დემოკრატებიდან, იმიტომ რომ იქ უმრავლესობით ბიუჯეტის მიღება არ შეიძლება თუ ოპოზიციის რაღაც ნაწილი არ დაუჭერს ხელს, მოდი ამას კვალიფიციური უმრავლესობა ქვია, არ ხდება, იმიტომ რომ ბიუჯეტის კანონი და ბიუჯეტი არის ქვეყნის ცენტრალური, ერთ-ერთი მე პარლამენტში ვიყავი და ძალიან კარგად ვიცი, რას ნიშნავს ქვეყნისთვის ბიუჯეტი, მით უმეტეს კონტროლის პალატაში ვიყავი და ბიუჯეტს ვამოწმებდი და სულ სიღრმეებში ვიცი ეს ყველაფერი, ნაწილობრივ დაიძლია, მაგრამ საკმარისი არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ პარალელურად დემოკრატებმა დაიწყეს ძალიან მძლავრი სკანდალი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ვერაფერს დააკლებენ. ეპშტეინთან ერთად გამოქვეყნდა ახალგაზრდა ტრამპის ვიდეო, სადაც
ამას მოყვა წერილი ეპშტეინისა, რომ ტრამპი იცოდა ის, რაც იყო იქ, რა იყო იქ, გოგონები ყავდათ პატარა, არასრულწლოვნები და ასე შემდეგ და მთელი ეს ელიტა ევროპული თუ ასე სამეფო ოჯახების ზონებზე, მათ ეკუთვნოდათ ეს ხო იცი ბჭყალებში და ეპშტეინი კი აშკარად მოსადის აგენტი იყო, აშკარად და მთელი ამერიკული ელიტა ჩაიგდეს ხელში. ეხლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ რეპერი დიდი, რომელიც დაჭერილი იყო და აგორდა, რომ გახსნიდნენ, არა, ჩაიკეტა ყველაფერი, იმიტომ რომ ის დაანგრევდა ამერიკის მთელ ელიტას, ამიტომ დიდის მალე გამოუშვებენ ციხიდან და ასეთი უკვე ამერიკული წესის ღალატია, იმიტომ რომ ამერიკაში კანონს თუ დაარღვევდი, მორჩა, საზოგადოება შენს მიმართ ზურგს იქცევდა მანამ სანამ სასამართლო გზით ამიტომ აირია ყველაფერი და ეს შემთხვევით ამერიკის ეს მდგომარეობა არ მიხსენებია. ამერიკელები ძალიან აქტიურობენ ვენესუელასთან მიმართებაში, მაგრამ მე დღეს ნახე სრულიად შემთხვევით ჩემ გვერდზე ამავდო ვიღაც წერდნენ მადუროს შესახებ რაღაც ქართული რაღაც გეოპოლიტიკური გამოცემა, აბსოლუტურად იდეოლოგიური სისულელეები წერია, მაგრამ ყველაზე უფრო გამაოგნა კომენტარებმა. ხალხი არაფრის აზრში არ არის. ხალხმა არ იცის რა ხდება. მადურომ ოფიციალად მიმართა რუსეთს, რუსული გემები უკვე ვენესუელაში არიან. გახლა რუსებმა გამოაცხადეს, რომ გადასცეს არეშნიკი, ცნობილი სარაკეტო სისტემა და თქვენ უნდა ნახოთ ჯეფრი საქსის უსაშინელესი შეფასებები ამ სიტუაციისა, იმიტომ რომ ჯერ არა ვარ მთლიანად რომ იტყვიან კარიბის კრიზისამდე არ არის მთლად საქმე, მაგრამ ასეთი აქტიურობა ორი მხარისა, მით უმეტეს ამერიკის სიახლოვეს, კარიბის ზღვა ეს იყო და მთლიანად სამხრეთ, ბოდიში დასავლეთი ნახევარსფერო იყო თავიდან ბოლომდე ხელუხლებელი ამერიკული გავლენის სფერო დიდი ხანია, რაც კი ამერიკის შეერთებული შტატები გახდა მსოფლიოს პირველი სახელმწიფო და აქ შეექმნა შეერთებულ შტატებს პრობლემები. თქვენ თუ გონიათ, რომ რუსები ამერიკელებს არ დაუპირისპირებიან და ალბათ არ შეუშვებენ ისრაელ იმაში ბოდიში ვენესუელაში, მაგრამ ნახეთ პარალელურად რა ინფორმაციები ვრცელდება. რუსებმა გაახმიანეს ასეთი რამ. თქვენ იცით, რომ ბუდაპეშტში დაგეგმილი იყო ტრამპი პუტინის შეხვედრა და ოფიციალურმა პირმა რუსეთის პრეზიდენტის პრეს-მდივანმა პესკოვმა გაახმიანა, რომ ტრამპმა გადადო ეს ხელშეკრულება იმ ფარული არასწორი და ხელოვნურად დამახინჯებული მოხსენებების საფუძველზე, რუსები ამბობენ სიტყვას მან იხმარა პატკავიორნი, ხო, ესე იგი. და ამის გამო რუსები ამბობენ, რომ მზათავართ, ამერიკელებმა თქვეს, რომ ის მოლაპარაკებები, რომელიც ალიასკაზე იყო, პრინციპში შეთანხმებული, რაც იყო, იმის ფარგლებშია მოძრაობა და ამერიკელებმა ისევ დაიწყეს საუბარი, რომ ბუდაპეშტში ადრე თუ გვიან, როგორც კი მომწიფდება საკითხი, ისინი აუცილებლად შეხვდებიან ერთმანეთს. ესეც პოლიტიკის ნაწილია, იმიტომ რომ ასეთი განცხადებების შემთხვევით არ ხდება ასეთი დაძაბულობის დროს. ვენესუელა უსაშინელესი მდგომარეობაა, ძალიან სერიოზული დაძაბულობაა, იქ მობილიზაცია, იქ სწავლებებია და მადურომ ისიც კი გამოაცხადა, რომ თუ შემოვლენ
მაშინ ჩვენ მთლიანად გადავალთ პარტიზანულ ომებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაგებია, ღია ტექსტი არის გაცხადებული. ვენესუელაში მთავრობა უნდა შეიცვალოს, მაგრამ რა მოხდება? კიდე გეუბნებით, ასე მარტივად არ არის საქმე. შემთხვევით არ მიმართეს ვენესუელის ხელისუფლებამ რუსეთს და რუსები უკვე იქ არიან. უკრაინა მე ყველაზე უფრო ის მგონია, რომ თუ უკრაინელები ეხლა არ მიუჯდებიან მოლაპარაკების მაგიდას, მაშინ უკრაინის მომავალი საერთოდ არ. რუსებისთვის მთავარია ერთი რამ, თავისი მოთხოვნები შესრულდეს, ნატო არ შევიდეს უკრაინაში, 97 წლის ადგილებს დაუბრუნდეს ის ნატოს სამხედრო არსენალი ყველაფერი, რაც იყო 97 წლის, თუ გინდათ ის ქვეყნები, რომელიც შემდეგ იქნენ მიღებული, დარჩნენ ნატოში, ფინეთი, შვეიცარია და ასე შემდეგ. არა, მთავარია გავიდეს ყველაფერი იქედან, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ ეს ასე მარტივად მოხდება. ერთადერთი იმედი არის ის, რომ ორი დიდი ქვეყანა ერთმანეთს რაღაც ფარულად შეუთანხმდა ალიასკაზე, რაღაცებს ამას სერიოზულად უშლიან და ამერიკელებისთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის ნეოკონსერვატორების გაბატონებული მდგომარეობა პოლიტიკაში და საგარეო პოლიტიკაში. ისინი მართავენ ყველაფერს, ტრამპმა ვერ დაძლია ეს ყველაფერი, ამიტომ მასაც ექნება პრობლემები, მის წინააღმდეგაც მიდის სერიოზული დარტყმები და ეს ყველაფერი არ გადაიზარდა კონსტრუქციულ თანამშრომლობაში. ამიტომ ეს თავისებურია. ხას უსვამ ერთ რაიმეს. თუ დააკვირდებით ევროპის საკითხებს, მათ პრესას, ქვეყნებში გაჩნდნენ ის ადამიანები, რომლებიც ძალიან აქტიურობენ და ეწინააღმდეგებიან იმ პოლიტიკას, რომელიც ევროპაში ხდება. საქართველოს მიმართ ევროკავშირმა დაუშვა სერიოზული შეცდომები და ამ შეცდომების შედეგებს იმკის ის თავისთავად, მაგრამ ყველაზე უფრო დიდი ზეწოლის საფუძველს საქართველოს ხელისუფლება აძლევს ევროკავშირს. ნახეთ, ერთი ვიღაც მომგონი ბათუმელი იდიოტია, პარლამენტარი, გვარი არ მახსოვს, რაღაცას ბოდავს, კიდე სხვები გამოვიდეს, ეს ევროპული, ესე იგი, თურმე დისკუსია ევროპული ქონიათ, აქ ესენი ევროპის ნაწილები არიან. გასაგებია, რომ სანამ ხელისუფლებები არ შეიცვლება ევროპაში და როგორ შეიცვლება, ამას გარანტირებას ვერავინ ვერ გააკეთებს. ნახეთ, ყველაფერი იჭრება უკრაინის რადა არის, იმან დააყენა რუსული ენის სწავლების შესახებ საკითხი და უფრო მეტი. უკრაინელი სკოლის მოსწავლეები ლოზუნგებით გამოვიდნენ, რომ ისინი რუსულ ენას ითხოვენ. ევროპაში დამოკიდებულება რუსეთისგანვე ხელისუფლების დონეზე არის ანტაგონისტური, აბსოლუტურად, მაგრამ ეს ყველაფერი ვნებს ევროპაში შიგა მდგომარეობას და ამდენად პროტესტებს იწვევს. საქართველოში იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლება გონება აჭრილია, პოზიციონირებას ვერ ახდენს, ნახეთ, მე დამელაპარაკე, არსად არ წავალ, ხო, ვიღაც მაჭავარიანია, ეგ კომიტეტის თავმჯდომარე ყოფილა რაღაცის და ჩვენო არც ზეწოლით წავალთ აქედანო და არც არჩევნებით არ წავალთ ხელისუფლებაში. ხელისუფლებიდან წამოწდა, მაგრამ გულში რაც ჰქონდა ის თქვა, იდიოტობა წამოწდა, იმიტომ რომ ასეთ რამეს როცა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, ის გაიგება როგორც ხელისუფლების პოზიცია. ხელისუფლების პოზიცია კი იგივე ევროპული დონიდან რომ შეაფასო, ამ ვითომ ევროპელებს, ამ ჩვენ ხელისუფლებას, იმ ფინტიკლუშკა დიდი ბოდიში ამ სიტყვი ხალხს, რომელმაც
ძალიან სერიოზული ფული იშოვეს. ნებისმიერი მთავრობას მოუწევდა გადადგომა. გასაგება ამ განუკითხაობაში არავინ არსად არ გადადგება, ამა თუ არ გადადგამ, გადადგომით არსად არ გადადგებიან. ამიტომ ევროპული განწყობები არის საფუძველს დაყრდნობილი და ამ საფუძველს ეწოლის აძლევს საქართველოს ხელისუფლება. საქართველოს ხელისუფლება არ გამოდის ქვეყნის ინტერესებიდან. აი ნახეთ, მე დღეს დავდე ეს მასალები. ყაზახეთი, სადაც დიდი მონდომება ჰქონდა ბრიტანეთის დაზვერვას და ასე შემდეგ, რომ როგორ მე ჩამოეცილებინათ რუსებისთვის, გააფორმა რუსეთთან ყოვლის მომცველი სტრატეგიული პარტნიორობის საკითხი. ხელშეკრულება. ანუ სამხედრო, ეკონომიკურ და ასე შემდეგ ყველა საკითხში ეს არის ფაქტიურად კოორდინირებული მოქმედების ორი ქვეყანა. მირზოიევი უზბეკეთის ძალიან სერიოზული სახელმწიფოს პრეზიდენტი ბოლო 6 თვეში ვაშინგტონში ტრამპს შეხვდა ორჯერ. რატომ? გასაგებია, მასაც უზარმაზარი ურთიერთობები აქვს რუსეთთან. ყაზახეთმა ამ ხელშეკრულებით ფაქტიურად რუსეთს მოუხსნა ყველა ეჭვი და აშკარად საქმის კურსში იყო რუსეთი, რომ მე ბოლოს ვიცი, რომ 100-ზე მეტი ამერიკული დიდი კომპანია მუშაობს ყაზახეთში. ვიღაცამ დამიწერა 600-იო, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ 100-ზე მეტი 100 კომპანია, დიდი ამერიკული კომპანია ყავ. რატო ყაზახეთი ძალიან მდიდარი, ძალიან სერიოზული სახელმწიფოა. ნახეთ, ერთი მხრივ ამას ვამბობ მე, ეს არის მიუმხრობლობა, რომ შენ ერთთანაც თანამშრომლობ, მეორესთან თანამშრომლობ. აქ სახელმწიფო ყაზახეთის უსაფრთხოებისთვის ეს ხელშეკრულება არის ფაქტობრივად გარანტი უსაფრთხოებისა, ამ დროს ეკონომიკური მიმართულებით და ფინანსური კეთილდღეობის კიდევ უფრო მართლა განვითარებისთვის, იმიტომ რომ ყველა ამერიკული ფირმა რეალურ ეკონომიკაში მოქმედებს. რეალურ ეკონომიკაში ქმნის რაღაცას. აი ეს არის ეკონომიკის ზრდა და არა ქართული იდიოტიზმი, რომ არაბებს მიწა მიყიდე და ქალაქს ააშენებს და ესე იგი სამუშაო ადგილები, რა სამუშაო ადგილები შეიძლება, კიდე დამლაგებლები ესენი, დანარჩენი რა იმ 2 წელწადში, 3 წელწადში როცა ააშენებენ რაღაც გადასახადებს, გადაეხდიან და დამთავრდება ამითი. დანარჩენი რა უნდა გადაგიხადოს შენ ქვეყანაში მოსახლეობამ, რას ვიხდით ჩვენ? კომუნალურ გადასახადს, ხოსორია. ყველანაირად, მეტი რაც ვიხდით. მეტი არაფერს არ ვიხდით. აბა ისინი რაც გადაიხდიან? გეკითხებით, აი ვისაც თვალებში სიბნელე გაქვთ. ამიხსენით, მოსახლე ხო ხართ ამ ქვეყანაში. რა გადასახადებს იხდით? აბა არაბი, რომელიც შენი ქვეყნის მიწაზე უკვე საკუთარ მიწაზე მიყიდე. არავითარი ინვესტიცია არ გააკეთა, მან იყიდა მიწა. მაცხოვრებელი იქნება კომუნალურის გარდა, რაც გადაგიხდეს? არაფერს. შენ რომ არ იქნები ამ ქვეყანაში და ეროვნულ უმცირესობაში იქნები ამ ქვეყანასაც მინდატოვებს და მაცხოვრებლები მიიღებენ მოქალაქის სტატუსს, იქნებიან უმრავლესობაში და მე რა მოხდება? არც მინდა ვიფიქრო, იმიტომ რომ ყველაფერი დასრულდება. ამიტომ ეს რომ არ დასრულდეს, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს. პრობლემა არის არა რაღაც მასონებში, არამედ არის სახელმწიფოში ხელისუფლების მენტალიტეტის პრობლემა. ხელისუფლების პასუხისგებლობის პრობლემა. ვაშინგტონ პოსტმა 2 დღის წინ დაწერა. ნახეთ,
არ არის სწორი სტატია, რა? რუსეთი სასტიკად ამარცხებს შეერთებულ შტატებს საქართველოში. მაქვს ეს სტატია და შემიძლია დღეს მოგვიანებით დავდო, იმიტომ რომ არ მომწონს, არ არის სწორი. არ არის სწორი. იმიტომ რომ საქართველოს რუსეთის ინტერესების გათვალისწინება, ისევე როგორც შენზე გაცილებით ძლიერმა, გაცილებით ჭკვიანმა ხელისუფლებამ, როგორც ყაზახეთშია, როგორც უზბეკეთშია, გააკეთა თავისი სახელმწიფოს უსაფრთხოება, შენ კი ვირეშმაკულ პოლიტიკას თამაშობ, რომელსაც პერსპექტივა არ აქვს. ამიტომ ვიფიქროთ სწორად, პრობლემა გვაქვს საქართველოში მოსაგვარებელი. გონიერი ქართველები თავისი სახელმწიფოს, თავისი ოჯახებისა და შვილების მომავლისთვის ისეთ შესანიშნავ ურთიერთობებს დაამყარებს დასავლეთთან, უკეთესის ასევე მოძებნის საერთო ენას და დაალაგებს ურთიერთობის რუსეთთან, ჩვენს მეზობლებთან, აბა სხვანაირად როგორ. არც ერთ მეზობელთან კაი ურთიერთობა არ აქვს, კიდე გეუბნებით, გთხოვთ იფიქრეთ, კაცო. ეს ამ ვირეშმაკული პოლიტიკის შედეგია, რასაც ხალხის მოტყუების საფასურად და ხელისუფლებაში დარჩენის და აბსოლუტური ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ხდება ტოტალური მოტყუება. ამიტომ ვიფიქროთ, ყველაფერი ერთმანეთში გადაჯაჭვულია. არაფერი გადაწყვეტილი არ არის. არანაირი საფრთხე საქართველოს არ აუცილებია თავიდან. საფრთხე მოიხსნება მაშინ, როდესაც გახდება ცნობილი მეორე სამიტის შემდეგ, ან შემდეგ მესამე იქნება ალბათ, რაზე შეთანხმდებიან ამერიკელები და რუსები. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამე. ნახეთ, ესეც საქართველოს პოზიციონირების თვალსაზრისიდან გეუბნებით. იაპონიაში არის ახალი პრემიერ-მინისტრი ქალბატონია, საკმაოდ ჭკვიანი განცხადებები ჰქონდა, მაგრამ რაღაც ეცაო რომ იტყვიან და ისეთი რაღაცები დააბრეხვა ტაივანის სრუტესთან დაკავშირებით, რომ უმკაცრესად გააფრთხილეს ჩინელებმა და რუსებმა. ამ ორი გიგანტის გაძლება და მან თქვა პირდაპირ, დაიხია უკან და თქვა, რომ ამ ორი გიგანტის წინააღმდეგ იაპონიას არაფერი არ შეუძლია. ამიტომ ეს სიტყვები იყო არასწორი და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩაიყენა. როცა აქ ვიღაც გონება გამრუდებული, დამპალი იდეოლოგიიდან გამოთაყვანებული რაღაც სისულელეებს ბოდავს, ეს ნაწილობრივ არის საქართველოს ხელისუფლების პოზიციაც, იმიტომ ისინიც ასე ფიქრობენ. უბრალოდ არ ყოფნით არც გამბედაობა და არც დამოუკიდებლები არ არიან. თუ ვინმე ეტყვის, რომ აგინე რუსეთს, აგინებენ რუსეთს, თუ ვინმე ეტყვის, არ აგინო რუსეთს, არ აგინებენ რუსეთს. ეს პოლიტიკა არ არის. იაპონია, რომელიც საქართველოსთან შედარებით მართლა 1000-ჯერ უფრო ძლიერია ყველაფრით, თუმცა უსუსტესია გლობალურ პოლიტიკაში. ახლა გეკითხებით, იაპონია ამ დღეშია, ვენესუელა იმ დღეშია. ახლო აღმოსავლეთში ნახეთ რა ხდება. საქართველოს რა პერსპექტივა აქვს ამ უაზრო პოლიტიკით და ამ ვირეშმაკული პოლიტიკით, რომლის ერთადერთი მიზანია ხელისუფლებაში დარჩენა. ამიტომ მე პირადად მზად ვარ, ყველგან მივიდე, ყველგან ვისაუბრო, ვისაც სურვილი ექნება, მობრძანდით ქართველთა გაერთიანებაში 4 შაბათს. უამრავი ხალხი იყო. უამრავი ხალხი მოვიდა თავისი ნებით ჩვენთან. თავისი ნებით თუ მოდის ვინმე, თორე ჩვენ არავის არ ვიწევთ, სწორად გაგვიგეთ ჩვენი პოზიცია, იმიტომ რომ
ეს არ არის ისეთი იავარდით მოფენილი გზა, ამიტომ კაცმა თვითონ უნდა გაიყოთ. მე დასაწყისში მე მგონი თქვი შაბათის ანალიტიკაო, მაგრამ ეს ხუთშაბათის ანალიტიკაა, დღეს ხუთშაბათია და ამიტომ ეს შეცდომა მაპატიეთ. ასე რომ ვისაუბროთ, მოусმინოთ ერთმანეთს, ყველა აზრის ჩამოყალიბებას ჩამოაყალიბეთ და გითხარით, ან მე ვითხარით, ან დავით უთხარით, ან ზაქარიას, ვისაც გნებავთ უთხარით, მოვიდეთ, განვიხილოთ და ერთმანეთს დავდეთ გვერდით. ამ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ შესანიშნავ ქართველებთან მქონდა შეხვედრა, ძალიან მრავალრიცხოვანია, ისინი ძალიან მაგარი ქართველები არიან, შემართული ისინი და მე ყველაზე უფრო რაც გამიხარდა იმ ასაკოვანი ხალხის, ასაკოვანი, დიახ, მეც ასაკოვანი კაცი მქვია, მაგრამ ასაკოვანი ხალხის საქმეა, ამნაირ რამეებზე ლაპარაკი და პოლიტიკა და იქ დავინახე შესანიშნავი ახალგაზრდა კაცი, შემართული, უკან რო არ დაიხევს არაფერზე, ძალიან გამიხარდა იმ ხალხთანაც შეხვედრა, ასე რომ ეს არის ათასობით ადამიანი, რომელიც შემართულია, დიდი ხანია ერთად არიან და ჩვენ ამ ქვეყნის გვერდით ვიქნებით. მადლობა მათ ჩემდემი დამოკიდებულისადმი, მეც უდიდეს მადლობას ვუხდი მათ, მოვა დრო და თავისთავად გახმიანდება ეს ყველაფერი. ამიტომ მზად ვართ კიდევ, ეხლა ჩვენ რეგიონებში გავალთ, იმიტომ რომ უკვე არის თხოვნა რომ ჩავიდეთ, იქაც მე ველი სერიოზულ რამეს დააკვირდით საზოგადოების განწყობის ცვლილებას. რამდენად სწრაფად შეიცვალა ის მიამიტობა, ის მოჩვენებითი იმედები, რომელიც საწოდავ ხალხს ჰქონდა, რომ აი ეს კაცი გვიშველის და აი ესენი გვიშველიან და აი ის ოხერი არ დაბრუნდეს და არაფერი. ეს ყველაფერი იყო შესანიშნავად აწყობილი ტექნოლოგია, ვერავინ ვერ დაბრუნდება, მაგრამ ის რაც არის, ის იმაზე უფრო უარესია, ვიდრე ის დაბრუნება იყო, ახლა იმიტომ გიყიდიან ყველაფერს. დაიწყო სააკაშვილმა შესანიშნავად 10 მაგად გადააჭარბა ბატონმა ივანიშვილმა, იმიტომ რომ რეალობა ასეთია. არ გჯერათ? მოვბრძანდით კვირას 12 საათზე. თუ დაგვაყენეს იქ, ახლა ჩვენ ჩხუბს არ ვაპირებთ იქ, მაგრამ ჩვენ კონსტიტუციის ფარგლებში მოქმედებთ, დავდგებით უბრალოდ თოქს გავაბავ დავიკავებთ და გამოვკიდებთ იმას, რაც ამ ქვეყანაში გაიყიდა უზარმა, ცოტა დარჩა, კიდე გეუბნები და მე დამთავრებულია ყველაფერი. მობრძანდით, თუ თქვენ წახვალთ და ისევ თქვენაზე დარჩებით, რომ არიქა ეს არის ღმერთი და ამომავალი, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ქართველებს თავისი ქვეყანა უნდათ და ამისთვის ისინი იბრძოლებენ. მოდით, ამით დავამთავროთ, არ გადაგხლით ახლა თქვენ, ძალიან რთულია მდგომარეობა ქვეყნის შიგნით, ძალიან რთულია ქვეყნის გარეთ. წლის ბოლოსთვის ოდნავ გამოსახული იქნება მხოლოდ უკრაინის კონტური, მაგრამ არა დასრულებული, გამორიცხულია. აი, ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა წლის ბოლომდე არის რა მოხდება ვენესუელასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ რაც მე ინფორმაცია მაქვს და წავიკითხე ძალიან სანდო წყაროებიდან, იქ საშიში მდგომარეობა იქნება. რადგან სამხედრო გემები თვითმფრინავი ჩაფრინდა 50 ტონა ტვირთი და 200 კაცის ჩაყვანა რომ შეუძლია. გასაგებია ეს სპეცსამსახურის ხალხია, სპეციალისტები არიან, უკვე არიან რუსები. ეს 300 გადასცა, კიდე გადასცემს. არეშნიკი გითხარით, გადასცემს ამას ყველაფერს, მისი თვითმფრინავები მისცა, რუსული სამხედრო თვითმფრინავები, რომლებიც ძალიან სერიოზული თვითმფრინავებია. ამიტომ ყველაფერი გადაწყდება, ისევ და ისევ მე იმედი მაქვს ტრამპისა და პუტინის სატელეფონო საუბრით, იმიტომ რომ მე ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ ამერიკის პრეზიდენტის გარემოცვა ნეოკონსერვატორების სახით მიიყვანენ ქვეყანას დაპირისპირებამდე და ეს არავისთვის არ არის
არც რუსეთისთვის არ რუსები პირიქით სულ იმას ამბობენ, იმიტომ რომ მათი ოცნება ამერიკელებთან დაალაგონ ურთიერთობა. და ბალანსები რაც მათ უნდათ, ნახეთ, რა პრობლემა გაჩნდა. მილიარდი ბარელი ნავთობი არის ტანკერებზე და სანქციების გამო არ იცლება. გესმით, რამდენი დღის მარაგია გემებზე დატვირთული, გაჩერებული? სანქციები მოქმედებს. მართალია, ისეთ უზარმაზარი რესურსის ქვეყანას, როგორიც რუსეთია, სანქციებით ვერ გატეხავ წელში. იმიტომ რომ ის 300 მილიარდი, რომელსაც ევროპის ეს ფაშისტი ხელისუფლებები, ეს სულელი, ის კალასი, ეს ფონ დერ ლაიენი და ესენი წართმევა უნდათ, 300 მილიარდი რომ ჩამოეჭრათ, მაინც არაფერი არ დაეტყობა რუსეთს, მაგრამ ევროპას მერე დაჭირდება ამის ორჯერ მეტის გადახდა და არც ერთ გროშს არავინ არ დაუტოვებს ევროპელებს, მაგრამ ეხა ფული არ აქვთ და უკრაინის დაფინანსება უნდათ. ეხა მოინახა დანია, რომელსაც 220 მილიონი დოლარი დახმარება გაუწია და ასე შემდეგ, მაგრამ 220 მილიონი ეს არის ჰაერში გასროლილი, ალბათ მაქსიმუმ ერთი თვე შეიძლება იყოს. ხალხი არ არის. ჯარისკაცები არ აყავს უკვე, ვინც იბრძოლებს და მაინც ჟლეტს ყველას. ხალხი იმალება სამალავებში, ქუჩაში არ ჩდება, იმის გამო რომ ძალადობრივად არ დაიჭირონ და არ წაიყვანონ ფრონტზე. აი ასეთი საშინელება ხდება ყველა მიმართულებით და ჩვენ ამას გვემატება ამ საერთო საშინელებას გვემატება ის, რომ ჩვენი ხელისუფლება ყიდის ქვეყანას. დამანახეთ ერთი ნორმალური კაცი, მე დაველაპარაკები, ვინც ამბობს, რომ ეს ინვესტიცია ეკონომიკას განავითარებს. ერთი შტერი ხარ და არ იცი ეკონომიკა. მეორე ფულით მოსყიდული ნაგავი ხარ, რა კი შეგიძლია შენი ქვეყნის გაყიდვა გაამართლო. ხარ უტიფარი შენ ქვეყანას არ უფრთხილდები, აბა ჩვენ რატომ უნდა გაგიფრთხილდეთ თქვენ? ამიტომ ეს სიტუაცია არის ძალიან მძიმე, ძალიან ცუდი და ჩვენ იმის ნაცვლად, რომ სახელმწიფო ფიქრობდეს, ხელისუფლება ფიქრობდეს ამ რთულ სიტუაციაში სწორი გზებისა, დაიჭირა მომენტი და ყიდის ყველაფერი. არ უნდა დაუშვათ ეს. ეს არის ჩემი სიტყვა. მოგზანდით კვირას, მოგზანდით ნებისმიერ დღეს, დამიკავშირდით, დამირეკეთ, მოვალ ოფისში თუ როცა გცალიათ მაშინ, ან სხვაგან მოვალ სადაც მეტყვით და ვითანამშრომლოთ მხოლოდ ერთი მიზნით. არ დაუშვათ ამ ქვეყნის დაღუპვა ჩვენთვის, თორე ეს ქვეყანა არ დაიღუპება. ეს საოცარი ქვეყანა არის, ფანტასტიკური ქვეყანაა და რა კი ქართველი არ მოულის, თუ არ მოულის, მას პატრონი გაუჩნდება. ჯანმრთელობას გისურვებთ, მხნეობას გისურვებთ, აი ქართულ სულს გისურვებთ, მაგრად მოემზადოთ იმისთვის, რომ ხასუსვამ წლებია გეუბნებით, ეს ქვეყანა დასაცავი იქნება. ხართ მზად, ვინც ხართ მოემზადეთ. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ და წარმატებებს გისურვებთ.